მსოფლიო ქართველ და ებრაელ ქალთა ასოციაცია ესთა და ებრაელთა კულტურულ საგანმანათლებლო ფონდის თანამშრომლობით ებრაულ სახლში ხანუქას დღესასწაული აღინიშნა. ღონისძიება ისრაელში არსებული ვითარების გამო მცირე ფორმატში ჩატარდა. შეკრებილმა საზოგადოებამ დღესასწაულის სიმბოლოდ სანთელი აანთო და ებრაელ ჯარისკაცებს მშვიდობა უსურვა. მსოფლიო ქართველ და ებრაელ ხანუქას დღესასწაული ნიშნავს დიდ გამარჯვებას, სადაც მოხდა დიდი სასწაული და აი ეს სასწაული არის ღმერთი ყოველთვის ჩვენთან არის და არა მარტო ებრაელებთან. ეს არის გამარჯვება სინათლის სიბნელეზე, ბოროტებას სიკეთე, ბოროტება ვერასოდეს ვერ გამიმარჯვებს, სიკეთე ყოველთვის სიკეთე იქნება და ამას აღნიშნავს ჩვენ 8 დღის განმავლობაში. საერთოდ ეგზამხიარული დღესასწაულია, მაგრამ ახლა ისრაელში ომია და სამწუხაროდ ძახა რო ვიხალისოთ ალბათ არ იქნება სწორე, მაგრამ ტრადიციით მაინც ვატარებთ ამ ღონისძიებას. როდესაც ჩვენს ებრაელ მოქალაქეებს აქვთ დღესასწაული, ეს არის ისიგივე ჩვენ დღესასწაული და ეს ნამდვილად ასე, ამიტომ ყოველთვის მოხარული ვარ დავესწრო ამ დღესასწაულს ავანთო მათთან ერთად სანთელი და კიდევ ერთხელ მათთან ერთად ვისურვო მშვიდობა